ბოლოს და ბოლოს დავიმკვიდროთ აზრი. კარგად ჩავიდოთ გულში, სულში, მთელ შენ არსებაში, რომ ჩვენ უკვდავნი ვართ, უკვდავნი ვართ. არ არსებობს სიკვდილი, არ არსებობს, არსებობს ქართველ კაცო თქვია გარდაცვალება. დავანებოთ სიკვდილს თავი, გარდავიცვალეთ, შევიცვალეთ, აქედან წავედით და იქ მივედით. აქ თუ აღარა ვართ, იქა ვართ. ჩვენი ცნობიერება იქ მიგვყვება. იქიდან ჩვენი თვალები ამ ქვეყანასაც ხედავენ და იმ ქვეყანასაც. იქიდან ჩვენი ახლობლების ანგელოზებიც შეიძლება გავხდეთ, თუ დიდცვლოვანები წავედით იქ, თუ კეთილშობილები ავმაღლდით იქ. მაშინ ჩვენი ხელმძღვანელები ანგელოზებად დაგვინიშნავენ ჩვენი შვილებისთვის. გაუმეროთ თქვენს თავს. დიახ, მე უკვდავი ვარ, უკვდავი ვარ. უკვდავი ვარ და არც სიკვდილისა მეშინია. რა არის ბოლოს და ბოლოს სიკვდილი?